ეს არის მხოლოდ ბაქტერიის პარაზიტი. ნუ ჯერ ერთი აქვს თავი. ამ თავში მოთავსებული არის მემკვიდრეობითი ინფორმაცია, რომელიც ჩაწერილი არის DNM-ში ან RNM-ში უფრო იშვიათად. მერე ამას აქვს ასე ვთქვათ ფეხი. ეს ფეხი შეიძლება იყოს დრეკადი ან არადრეკადი და ასე შემდეგ. ესეც ამდენი რაღაცაც ვიცით, ან საერთოდ შეიძლება ფეხი იყოს ძალიან მოკლე, გრძელი, ნუ სხვადასხვა ტიპის ფაგები არსებობს და აქვს კიდე ესეთი ამ ფეხის გარდა არის ესეთი გამონაზარდები. საცეცებივით და როდესაც ფაგი იპოვის კონფიგურაციას, რომელიც არის ბაქტერიის ზედაპირზე, ესე იგი ეს კონფიგურაცია ფაგის საცეცების და აი ამ ბაზალური დაფის კონფიგურაცია და აი ამ რეცეპტორის კონფიგურაცია, ეს არის შეთანხმებული ერთმანეთთან, როგორც გასაღები და კლიტე. ესე იგი, აი ეს ინფორმაცია, რომელიც არის მოთავსებული თავში, გაივლის მილში, რომელიც არის აი ამ კუთხში მოთავსებული და ეს ინფორმაცია ჩავა, მხოლოდ ინფორმაცია DNM-ი შევა ბაქტერიაში. შემდეგ, ესე იგი, ეს DNM-ი, რომელიც შევიდა აქ, ასე ვთქვათ, თიშავს მთლიანად ბაქტერიის საკუთარ მემკვიდრეობით ინფორმაციას. აი, რომ გამოთიშავს უბრალოდ.